altcineva și acum cineva și altcineva. Დღეს იუსტიციის სამინისტრომ უკვე მესამე უმაღლეს სასწავლებელთან, კავკასიის უნივერსიტეტთან მოაწერა ხელი მემორანდუმს. ეს მემორანდუმი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მნიშვნელოვანია სტუდენტებისთვის, რადგან ისინი ოდესაც უნივერსიტეტის შემოთავაზებული კანდიდატების სახით პრაქტიკას გაივლიან იუსტიციის სამინისტროში, საშუალება ექნებათ, რომ უკან მობრუნებულებს საკუთარმა უნივერსიტეტმა მათეც კრედიტებად ჩაუთვალონ. ჩვენი მხრივ კი შევეცდებით, რომ განათლების განვითარებას შეუწყოთ ხელი, განსაკუთრებით კი სამართლის სფეროში, რომ ჩვენ გვყავდეს მომავალი თაობის კარგი იურისტები, რომლებმაც იციან, რა არის ადამიანის უფლებები, როგორ უნდა იმართებოდეს სახელმწიფო და როგორ უნდა იწერებოდეს კარგი კანონი. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, რომ დღეს მოვაწერეთ მემორანდუმს ხელი იუსტიციის სამინისტროსთან. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვექნება საშუალება, რომ ჩვენ კარგი სტუდენტები გავუშვათ და პრაქტიკა გაიარონ მათ იუსტიციის სამინისტროში, ასევე იუსტიციის სამინისტროს ექნება საშუალება, რომ ჩვენთან ერთად განახორციელონ ერთობლივი პროექტები.